ახლა რაც შეეხება სახელმწიფოს ბუნებას და სახელმწიფოს ფუნქციებს ლოკთან, აქაც ყველაზე კარგი შესაძლებელია ლოკის თეორია ჰობსის თეორიასთან, რომ ლოკიც, ისევე როგორც ჰობსი, არის საზოგადოებრივი ხელშეკრულების თეორიის მომხრე. ანუ ჰობსის და ლოკიც ამბობენ, რომ სახელმწიფო ემყარება ადამიანთა შეთანხმებას იმაზე, რომ სახელმწიფო საჭიროა. სახელმწიფო არსებობს იმიტომ, რომ ის რაღაც სასარგებლოს უკეთებს ადამიანებს. და შესაბამისად, შეიძლება ჩვენ ვერ დავინახოთ ის მომენტი ისტორიაში, როდესაც ადამიანები რაც ხდებიან და ხელშეკრულებას დებენ, რომ მოდი სახელმწიფო შევქმნათ, მაგრამ თავისი არსით, თავისი თქვათ თავისი ლეგიტიმურობის საფუძვლით სახელმწიფო აგებულია ადამიანების თანხმობაზე, ადამიანების შეგნებაზე, რომ მათთვისვეა უკეთესი, რომ არსებობდეს სახელმწიფო ინსტიტუტები და რომ ისინი ნებაყოფლობით გადასცემენ რაღაც უფლებებს და რაღაც ფუნქციებს სახელმწიფოს. ამას ემყარება სახელმწიფო. თუ სახელმწიფო არ ასრულებს რაღაც ადამიანებისთვის სასარგებლო საქმეს, სასარგებლო ფუნქციებს, მაშინ ის არ არის ლეგიტიმური, ანუ მის არსებობას გამართლება არ აქვს. ამ აზრში ჰობსი და ლოკი არიან ერთნი. ორივე ასე ფიქრობს და რა თქმა უნდა ეს აზრი ზოგადად არის ლიბერალური თეორიის ერთ-ერთი საფუძველი. მაგრამ თუ კონკრეტულად რა ფუნქცია აქვს სახელმწიფოს და კონკრეტულად რაზე ამბობს ვარს ადამიანი სახელმწიფოს სასარგებლოდ, ინდივიდი სახელმწიფოს სასარგებლოდ, აი აქ უკვე რადიკალური განსხვავებაა ჰობსსა და ლოკს შორის. ну, როდესაც ბუნებით მდგომარეობაზე ვლაპარაკობდით, ლოკთან საუბრობდით იმაზე, რომ ბუნებით მდგომარეობაში არსებობს ბუნებითი კანონის აღსრულების უფლება. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ყველა ადამიანს აქვს უფლება დასაჯოს დამნაშავე. იმიტომ რომ ის ბუნებითი კანონიდან გადის და მას შეიძლება შევხედოთ არა როგორც ლეგიტიმურ ინდივიდს, ასე ვთქვათ, საზოგადოების ნაწილს, ამეთ რაღაც ველურ მხედს, რომელიც საფრთხეს უქმნის ყველა ადამიანს და არა მხოლოდ კონკრეტულ ადამიანს, ვისაც ამ წუთში თავს ესხმის ან ძარცვავს და ასე შემდეგ. აი ლოკის აზრით სახელმწიფო საზოგადოებრივი ხელშეკრულების არსი სწორედ ეს არის, რომ მოქალაქეები გადასცემენ სახელმწიფოს აი ამ თავის უფლებას, რომ დასაჯონ დამნაშავე, ანუ აღასრულონ ბუნებითი კანონი. თუ არა ცივილურ მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, არა იმ მდგომარეობაში, სადაც არ არის სამოქალაქო თუ საერო ხელისუფლება, ჩვენ თვითონ ვსჯით დამნაშავეს, სახელმწიფოში ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ და დამნაშავის გადაცემის უფლებას ვაძლევთ სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, თუ არის განსაკუთრებული მდგომარეობა და ვერ უძახით პოლიციას, არა გვაქვს დრო იმისათვის, რომ პოლიციას დაუძახოთ, შეიძლება ჩვენ თვითონაც დავსაჯოთ დამნაშავე, მაგრამ თუ არის ამის საშუალება, ჩვენ, როგორც თანამედროვე ადამიანები, ვეძახით პოლიციას, ვურეკავთ პატრულს, თქვათ, საქართველოში და ამით ვაკეთებთ აი ამ ნაბიჯით, ასე ვთქვათ, ვაკეთებთ იმას, რასაც ლოკი გვეუბნებოდა, რომ ჩვენ თვითონ კი არ ვსჯით მას და ჩვენ თვითონ კი არ ვიწყებთ მის წინააღმდეგ ბრძოლას, ამიტომ არამედ გვაქვს კონკრეტული ინსტიტუტი, პოლიცია, სასამართლო, ციხე და ასე შემდეგ, რომელიც, ასე ვთქვათ, ამ საქმეს უზრუნველყოფს. ოღონდ ჩვენ გვჭება მორალური ვალდებულება, რომ ვითანამშრომლოთ ამ ორგანოებთან, დავეხმაროთ მათი ფუნქციების შესრულებაში, იმიტომ რომ ისინი იმ საქმეს აკეთებენ, რაც ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა და ჩვენი გასაკეთებელი იყო, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ისინი უკეთ გააკეთებენ. ყველა ჩვენგანისთვის უკეთესია თუ არსებობენ საგანგებო ინსტიტუტები, ვინც ამაზე იმუშავებს და ამიტომ ჩვენ მათ ვაკისრებთ ამ ფუნქციას. ну, რომ გავაფართოვოთ ეს ცნება, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კი ვთქვათ სამოქალაქო საზოგადოების წინაპირობაა ის, რომ დაცული იყოს ადამიანის სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება, აი სახელმწიფოს არსია არის ის, რომ ჩვენ აი ამ ფუნქციას სიცოცხლის, თავისუფლების და საკუთრების დაცვის ვაკისრებთ ხელისუფლებას. ხელისუფლების საქმე არის ეს. ეს არის, რა თქმა უნდა, რადიკალურად განსხვავებული ჰობსისგან, იმიტომ რომ ჰობსთან ჩვენ გქონდა ისეთი ვითარება, რომ ჩვენ საერთოდ ყველანაირ უფლებას გადავცემთ სახელმწიფოს
და ამის შემდეგ ჩვენ აღარ აგვაქვს უფლება სახელმწიფოს რაღაცაში არ დავეთანხმოთ, იმიტომ რომ ყველა ჩვენი უფლება გადაცემულია სახელმწიფოზე. ლოგთან კი გადაცემულია მხოლოდ სპეციფიკური უფლება სახელმწიფოზე, რაც არის სიცოცხლის თავისუფლების და საკუთრების დაცვა. ამ განსხვავებით საფუძველი ედება, ლიბერალიზმის ერთ-ერთ ძირითად ცნებას, რასაც უწოდებთ შეზღუდულ ხელისუფლებას, limited government ინგლისურად. ანუ და რაც იყო რა თქმა უნდა ნოვატორული და რევოლუციური იმ დროისთვის, თუ ტრადიციულად იგულისხმებოდა რომ თუ ვიღაც არის სუვერენი, თუ ვიღაც არის ხელისუფალი, მას ყველაფრის უფლება აქვს, რასაც მოისურვებს, მისი სიტყვა არის კანონი და ჰობსთანაც მართალია თავიდან ეს ადამიანები ანიჭებენ მას ამ უფლებას, სუვერენს ამ უფლებას, მაგრამ როდესაც მიანიჭებენ უკვე უკან ისინი ვეღარ წამოვლენ, ასე ვთქვათ, ერთხელ და სამუდამოდ ხდება ამ უფლების მინიჭება. ამის შემდეგ უკვე ყველაფერი დამოკიდებულია ხელისუფალის კეთილნებაზე, სიბრძნეზე. ხელისუფალი არის ერთგვარად მამა, რომელიც თავის შვილებს, ანუ ქვეშევრდომებს უვლის და თუ ის კეთილი მამაა და კარგი მამაა, ის კარგად მოუვლის თავის ქვეშევრდომებს, თუ ის ბოროტია, ცუდად მოუვლის, მაგრამ ქვეშევრდომებს ამის შეცვლა არ შეუძლიათ. უნდა მიიღონ ეს რეალობა როგორც არის. ლოკისთვის ასე არ არის. ლოკისთვის ხელისუფლების ორგანოები, ხელისუფლების ინსტიტუტები ეს არის ინსტიტუტები, რომლებიც ასრულებენ კონკრეტულ ფუნქციას, რომელსაც ანიჭებს მათ საზოგადოება. ამიტომ ერთგვარად თვითონ ხელშეკრულების შინაარსიც განსხვავებულია და ხელშეკრულების ფორმაც განსხვავებულია. ფორმა იმ აზრით არის განსხვავებული, რომ ჰობსთან ხელშეკრულება იდებოდა თვითონ საზოგადოებას შორის. ანუ ჩვენ ადამიანები ვთანხმდებით, რომ იმის მაგივრად, რომ ასე ვთქვათ, უფლება გქონდეს ერთმანეთს თავს დავესხათ, აი ეს უფლება გადავცეთ სახელმწიფოს, რომ სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმური ძალადობის უფლება, ანუ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ძალადობა ყოველთვის ლეგიტიმურია და ეს არის ჩვენ შორის შეთანხმება და ამ შეთანხმებას ერთხელ რომ დავდებთ, შემდეგ ამ შეთანხმებიდან აღარ გამოვალთ. ასე ვთქვათ, სახელმწიფო აღარ არის შეზღუდული ამ ხელშეკრულებით, ეს არის ჩვენ შორის ხელშეკრულება. ლოკის აზრით, საზოგადოება, როგორც ვთქვათ, მთლიანობა ხელშეკრულებას დებს სახელისუფლებო ორგანოებთან, რომ აი ჩვენ საზოგადოებას გვჭირდება, რომ თავისუფლება, საკუთრება და სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება იყოს დაცული, ამისათვის არსებობდეს კანონები, რომ ეს იყოს სათანადოდ დაცული და ჩვენ ასე ვთქვათ, ეს ტერმინი ჯერ არ არის ლოგთან, მაგრამ გქირავობთ, ჩვენ გქმნით თქვენ და თქვენ ვალდებული ხართ ეს ფუნქცია შეასრულოთ კარგად. თუ არ შეასრულებთ, ამაზე მერე ვისაუბრებთ, რა მოხდება, როცა ამას არ შევასრულებთ. მაგრამ ლოგთან უკვე გვაქვს ასევე კონკრეტულ პროცედურებზე ლაპარაკი, ამაზე საუბარი შორს აქ დაგვიყვანს, მაგრამ ლოკი საუბრობს კონკრეტულ სახელისუფლებო ინსტიტუტებზე, კერძოდ აღმასრულებელ და საკანონმდებლო ინსტიტუტებზე უკვე, ანუ ერთი საქმეა, ერთი ფუნქცია, ასე ვთქვათ, იმ კანონების, იმ წესების შექმნა, რითაც დამნაშავე უნდა დაისაჯოს, ვთქვათ, ან რაღაც სხვა საზოგადოებრივი ცხოვრების სხვა მხარეები უნდა იყოს რეგულირებული. მეორე არის ამის აღსრულება, ანუ ამ კანონის მიხედვით მოქმედება საკუთრივ, ხო? პირველ სფეროში საზოგადოება უფრო აქტიურია, ასე ვთქვათ, შეჩეული პარლამენტია, ანუ ადამიანების წარმომადგენლების საქმეა, ვთქვათ, ამის აღსრულება. უпростоრად კანონების მიღება, ხოლო რაც შეეხება კანონების მიხედვით საკუთრივ მართვას, კანონების აღსრულებას, ეს ჩვეულებრივ ლოკის დროს ასე იყო, არის მეფე, მონარქი არის ფაქტიურად დაყვანილი აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, ანუ მონარქია შენარჩუნებულია, მაგრამ მონარქი გაგებული არა როგორც თვითმყოფელი, რომლის სიტყვა კანონია, არამედ მონარქი იზღუდება კანონებით, რომელსაც პარლამენტი იღებს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარად ასახვა და
იდეოლოგიური გამართლება იმ ბრძოლისა, რომელიც ლოკის დროინდელ ინგლისში მიდიოდა, სადაც სწორედ იყო ბრძოლა ერთის მხრივ პარლამენტსა და მეორეს მხრივ სამეფო ხელისუფლებას შორის. ლოკი იყო ამ შემთხვევაში ლიბერალიზმის და პარლამენტარიზმის იდეოლოგი, მისი დროის პოლიტიკურ ბრძოლებში. ლოკის დრო ეს არის სწორედ ინგლისის რევოლუციის დრო და ინგლისის რევოლუციის ძირითადი შედეგი სწორედ იყო ის, რომ მეფე შენარჩუნდა, მონარქია შენარჩუნდა, დღესაც შენარჩუნებულია, როგორც ვიცით, მაგრამ ეს მონარქია შეზღუდულია კანონებით, რომელსაც პარლამენტი განასახიერებს, საზოგადოების წარმომადგენლობა განასახიერებს. ფართო გაგებით სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლობაა პარლამენტი. და ლოკს აქვს ასევე საკმაოდ კონკრეტული და დეტალური განხილვა იმისა, თუ როგორ უნდა შედგეს საზოგადოება როგორც პოლიტიკური სუბიექტი, რა თქმა უნდა, საზოგადოება თავისთავად არის აბსტრაქტული ცნება, იმისათვის, რომ საზოგადოება იქცეს პოლიტიკურ სუბიექტად, რომ მან შეძლოს რაღაც გადაწყვეტილებების მიღება, საჭიროა მისი თანამედროვე სიტყვებით ინკორპორირება, ის უნდა იქცეს რაღაცნაირად კორპორაციად და ამ კორპორაციის მოქმედები და ის უნდა იყოს ქმედუნარიან კორპორაცია და ამ ქმედუნარიანობის მექანიზმი არის, რა თქმა უნდა, არჩევნები, პრაქტიკულად ქმედუნარიანი საზოგადოება მოქმედებს უმრავლესობის ნებით. ადამიანები მსჯელობენ, მაგრამ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას იღებს უმრავლესობა და ეს უმრავლესობის გადაწყვეტილება სავალდებულოა უმცირესობისთვისაც. თუ ადამიანი თავს საზოგადოების წევრად, ამ ინკორპორირებული საზოგადოების წევრად მიიჩნევს, რასაც დღეს შეიძლება უწოდოთ მოქალაქეთა ერთობლიობა, თუ ხარ შენი ქვეყნის მოქალაქე, შენ გაქვს უფლება, რა თქმა უნდა, შენი აზრი გამოთქვა, მაგრამ მას შემდეგ, რაც უმრავლესობა მიიღებს გადაწყვეტილებას, ვალდებული ხარ ამ უმრავლესობის ნებას დაემორჩილო. ეს რაც დღეს შეიძლება ანბანურ ჭეშმარიტებად გვეჩვენება, ის უკვე ლოკის მიერ არის განხილული და საკმაოდ დეტალურად გაწერილი და შემდეგ ურთიერთობები და კონკრეტული უფლებები აღმასრულებელი ხელისუფლების და აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელის თუ საკანონმდებლო ურთიერთობის ამაზე მსჯელობა დაწყებულია უკვე ლოკს. და ბოლოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დებულება, რომელიც სწორედ ლოკს ეკუთვნის, ეხება იმას, თუ რა არის ტირანია და რა უნდა და რის მოიმოქმედოს საზოგადოებას, ან რისი გაკეთება შეუძლია საზოგადოებას იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს ტირანია. ტირანია არის ისეთი ხელისუფლება, რომელიც კი არ იცავს სიცოცხლის საკუთრების და სიცოცხლის თავისუფლების და საკუთრების უფლებებს, არამედ პირიქით თვითონ ხელყოფს სიცოცხლეს თავისუფლება და საკუთრებას. ისეთი ხელისუფლება, რომელიც არ მოქმედებს კანონის ფარგლებში. ასეთ ხელისუფლებას ქვია ტირანია და აქ მნიშვნელოვანია ისევ ჰობსისგან განსხვავება. ჰობსისთვის სახელმწიფო ყოველთვის უკეთესია ვიდრე ანარქია, სახელმწიფო არსებობა ყოველთვის უკეთესია ვიდრე ბუნებითი მდგომარეობა, იმიტომ რომ ბუნებითი მდგომარეობა ეს არის ომი ყოველას წინააღმდეგ, ხოლო სახელმწიფო თუნდაც ტირანიული რაღაცნაირად წესრიგს მაინც ამყარებს და შესაბამისად ადამიანი მაინც უფრო დაცულია ტირანიაში ვიდრე ანარქიულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ იქ ნებისმიერმა ინდივიდმა შეიძლება მოკლას, ხოლო ტირანიაში შეიძლება საფრთხე ჰქონდეს მხოლოდ პოლიციისგან ან ხელისუფლებისგან. ლოკი ამ მოძღვრებას უპირისპირდება, მისთვის რა თქმა უნდა საუკეთესო არის ლიბერალური სახელმწიფო, რომელიც იცავს ადამიანის უფლებებს, მის სიცოცხლის თავისუფლებას და საკუთრებას, მაგრამ ტირანია არის უარესი ვიდრე ბუნებითი მდგომარეობა, იმიტომ რომ ბუნებით მდგომარეობაში შეიძლება სრულყოფილად არ არის დაცული ადამიანის თავისუფლება და სიცოცხლე და საკუთრება, მაგრამ თვითონ ადამიანს, თვითონ საზოგადოებას აქვს გარკვეული ბერკეტები იმისთვის, რომ ეს დაიცვას. ადამიანს შეუძლია საკუთარი თავი დაიცვას, მაგრამ ტირანულ სახელმწიფოში სახელმწიფო ართმევს ადამიანს თვითონ ამ ბერკეტებსაც, რითაც ის თავის თავს დაიცავს. ამიტომ ადამიანისთვის უარესია ტირანიაში ცხოვრება, ვიდრე
თუნდაც ბუნებით მდგომარეობაში, ანუ საერთო სახელმწიფოს გარეშე ცხოვრება. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმ დებულებისთვის, რომელიც ლოკმა წამოაყენა და რომელიც შეგვიძლია განსაზღვროს როგორც აჯანყების უფლება ან რევოლუციის უფლება, ანუ თუ ადამიანი ცხოვრობს ტირანიაში, თუ ხელისუფლება ხელყოფს მის სიცოცხლეს საკუთრებას და თავისუფლებას, ცხადია არა იმ შემთხვევაში, როდესაც მას ეკუთვნის ასეთი ხელყოფა, თუ მან დაარღვია კანონი, ეს ბუნებრივია, საჭიროა თავისუფლების და საკუთრების ხელყოფა, მაგრამ თუ ხელისუფლება თვითნებობს, ასე ვთქვათ, მაშინ მოქალაქეებს ეძლევათ უფლება, ლეგიტიმურია მათი მხრიდან ასეთი ხელისუფლების დამხობა, ასეთი ხელისუფლების გადაგდება და რა თქმა უნდა, ამით ისინი ბუნებით მდგომარეობაში ბრუნდებიან რაღაც დროით, სანამ ახალ ლიბერალურ წესრიგს შექმნიან, მაგრამ როგორც უკვე ვთქვით, ეს ბუნებით მდგომარეობაში დაბრუნება უკეთესია ვიდრე ტირანია. ამიტომ სწორედ მნიშვნელოვანია, რომ ბუნებითი მდგომარეობა ჯობია ტირანიას, განსხვავებით ჰობსისაგან, ვისი აზრითაც ტირანია შეიძლება ცუდია, მაგრამ ბუნებით მდგომარეობას მაინც ჯობია, ამიტომ არ არის გონივრული, არ არის რაციონალური, რომ თუნდაც ტირანული ხელისუფლება გადავაგდოთ ან დავამხოთ. ლოკის მიხედვით ეს დასაშვებია. ამითი ლოკი გახდა ამერიკის და საფრანგეთის რევოლუციების ერთ-ერთი წინამორბედი. ცხადია, ეს არის ეს დებულება იყო ერთ-ერთი ყველაზე საკამათო დებულება, რომელიც ლოკის თეორიაში არის. მას ბევრი აკრიტიკებს, მათ შორის ლიბერალური განწყობის ადამიანი, როგორც ვთქვათ, დევიდ ჰიუმი, რომელიც აგრეთვე არის ერთ-ერთი თანამედროვე ლიბერალიზმის ერთ-ერთი მამა, მისთვის მიუღებელი იყო ლოკის ეს დებულება, ვთქვათ, რევოლუციის უფლების შესახებ. მას შემდეგ ეს დებულება არის საკამათო, მაგრამ ამავე დროს ლოკი არის, ასე ვთქვათ,